უწმინდესსა და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსსა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტ ილია მეორეს, ევროკავშირის კომისარი სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ოლივერ ვარჰეი ეწვია. გულთბილდა გაცნობითი ხასიათის შეხვედრა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი თეოდორე, გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე და დელეგაციის წევრები ესწრებოდნენ. აღსანიშნავია, რომ ევროკომისარი საქართველოში დღეს ჩამოვიდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან შეხვედრამდე ის რამდენიმე ტაძარში იმყოფებოდა. ოლივერ ვარჰეი მცხეთაში ჯვრის მონასტერიც დაათვალიერა.